კიდევ ერთი მიზეზი თუ რატომ უნდა ისტუმროთ წლის ნებისმიერ დროს ულამაზეს ბაკურიანს, ეს ბაკურიანი ენია. ხუთვარსკვლავიანი სასტუმროს კარი პირველი სტუმრებისთვის 25 დეკემბერს გაიხსნება. ქართული მედიის წარმომადგენლებმა და ცნობილმა სახეებმა ორი დღის განმავლობაში სასტუმროს შიდა და გარე ტერიტორიების სრულია დაითვისეს. მიიღეს ინფორმაცია ნომრების რაოდენობების, ტიპებისა და სერვისების შესახებ. დაათვალიერეს სხვადასხვა საჯარო და ბიზნეს სივრცეები, რომლებიც სტუმრებს დასვენებისა და გართობის მრავალფეროვან არჩევანს შესთავაზებს. ბაკურიანი ინი აღმოჩნდა სივრცე, სადაც არიან კარგი მასპინძლები, არაჩვეულებრივი მომსახურება, საუკეთესო სასტუმრო, არაჩვეულებრივი ეზო, განსაკუთრებული ტერასა. გირჩევთ რომ ყველა ჩამოვიდეთ, თელი თბილისი ჩამოვიდეთ, აქ და გაატაროს არაჩვეულებრივი. მოკლედ აღარ მიტოვებ სალაპარაკოს და მე მინდა დავამატო მხოლოდ და მხოლოდ ის, რომ ეს არის სივრცე, ლოკაცია, მასპინძელი, მენიუ, ეზო, ყველაფერი ისეთი, როგორიც ჩვენ თითოეულ ჩვენთაგანს არ არსებობს ალბათ ადამიანი, რომელსაც თავისი ინტერესების შესაბამისად არ შეუძლია იპოვოს აქ თავისი თავი. ძალიან დიდი მადლობა ბაკურიანის. მოგვიწყო არაჩვეულებრივი მედიატური. აქ ხდება საოცრება ნამდვილად დღეს, არის ყველა ბედნიერი, ყველა კმაყოფილი და უსურებ წარმატებებს, განვითარებას, წინსვლას უამრავ კმაყოფილ სტუმარს. მოა სასტუმროში ფანტასტიური, ასე ვთქვათ, ეზო აქვს ამ სასტუმროს, ძალიან ლამაზი ხედით და ძალიან კომფორტულია, მოკლედ რომ ვთქვა. ყველას ვუსურებ და რეკომენდაციას ვუწევ, მოკლედ რომ ჩამოვიდნენ, გაატარონ ბაკურიანის ცივი დღეები ბაკურიანი და დაელოდონ თოვლის მოსვლას, იმიტომ რომ აქ ძალიან ლამაზი იქნება ყველაფერი. ბაკურიანი ინში მაღალი ხარისხისა და კომფორტის გარდა გამორჩეული სერვისებითაც დაგხვდებიან. ბაკურიანი ინის თითოეული ნომრიდან დავიწყარი ხედები იშლება. სასტუმროს ერთდროულად 154 ლუქსის და საოჯახო ტიპის ნომრის მეშვეობით 350 სტუმრის მასპინძლობა შეუძლია. ბაკურიანი ინში არის საპრეზიდენტო ნომერი. ჟურნალისტებსა და საზოგადოების ცნობილ სახეებს ბაკურიანი ინის ერთ-ერთმა დამფუძნებელმა პაატა კოკაიამ უმასპინძლა. ბაკურიანი ინის სტუმრებმა დაათვალიერეს ბაკურიანი ინ აპარტამენტების მშენებლობის პროცესიც, რომელიც სასტუმროს ტერიტორიაზე შენდება და სამი ბლოკისგან შედგება. ბაკურიანი ინი არის ინ ჯგუფის ერთ-ერთი სასტუმრო, ეს არის 154 ნომრიანი სასტუმრო, ხუთვარსკვლავიანი, 25000 კვადრატული მეტრი ტერიტორიით, კეთილმოწყობილი ყველანაირი ინფრასტრუქტურით, რაც ხუთვარსკვლავიან სასტუმროს სჭირდება. 154 ნომერია და იხსნება 25 დეკემბერს. დღეს ვართ სატესტო რეჟიმში გახსნილი და მედია ტურისტვის ვართ მსღავს და 150 მედიის წარმომადგენლებს მასპინძლობ დღესდღეობით. მედიატურის ფარგლებში სტუმრობენ გამოჩენილი ძალიან ცნობილი ადამიანები, ჟურნალისტები, პიარი, მარკეტინგის დეპარტამენტის წარმომადგენლები. მათი სტუმრობა ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ეს არის კომპლექსი, რომელიც არის ქართული ოჯახების, ასევე ახალგაზრდებისთვის. ყოველი პარასკევი, შაბათი, კვირა, უიკენდი გვექნება აქტივობები, იქნება დიჯეი, იქნება ბიუტი ინფარქტები, ფულფარტები, საკმაოდ დიდი რესურსი გვაქვს იმისთვის, რომ მომასპინძლოთ ყველა კატეგორიის სტუმარს, ყველას ინტერესები დავიცვათ და მომსახუროთ შესაბამისად. აღსანიშნავია, რომ პრესტურის ბოლოს მედიის წარმომადგენლებისთვის გაიმართა გალავახშამი, რომელზეც მაკაზ ამბახიძემ ბენდ ნონსტოპთან ერთად იმღერა. ჩატარდა გათამაშებები და სხვა გასართობი ღონისძიებებიც. ბაკურიანი ინ ხუთვარსკვლავიანი სასტუმროსთვის დამახასიათებელი სერვისებითა და მომსახურებით სრული დატვირთვით იწყებს მუშაობას და სტუმრებს არა მხოლოდ სასიამოვნო, არამედ დაუვიწყარ დასვენება სპირდება.